Tbilisidan Suragats 20 წუთის სავალზე ქსნისა და არაგვის ხეობაში მდებარე მუხრანბატონის მამულში გუშინ ხალხმრავლობა იყო, რის მიზეზიც ახალი რესტორანია. Სამეფო მარანი 1878 სწორედ გუშინ გაიხსნა და დღეიდან უკვე პირველ სტუმრებს აცელის. მე-19 საუკუნის შესაფერისი მეფური გარემო, კლასიკური მუსიკა და განწყობის კიდე უფრო ასამაღლებლად უძველესი ტრადიციებით დაყენებული მუხრანული ღვინო, ასე დახვდნენ გუშინ მუხრანში გალა ვახშანზე მისულ სტუმრებს. ნახოთ როგორ ჩაიარა გახსნა მაიკო ჭაფოძის სიუჟეტში. Ivane Mukhranbatoni სამფლობელო, რომელიც ორი საუკუნის წინ ქართული კულტურული ელიტის შეკრების უსაყვარლეს ადგილს წარმოადგენდა ძველ დიდებას იბრუნებს. ფრანგი არქიტექტორის მიერ აგებულ სასახლეს და ვერსალის მებაღის მიერ დაპროექტებულ ბაღს 2002 წლიდან პირვანდელი იერსახე დაუბრუნდა. Რეკონსტრუქცია ჩაუტარდა უძველეს საჯინიბოსა და მარანს, ხოლო იქაური საუცხოო ღვინო, რაც სასახლის მეპატრონის პომპეზურობას კიდევ უფრო უთქვამდა, სახელს დღესაც იწურება. Სავალზე ქსნისა და არაგვის ხეობაში მდებარე მუხრანბატონის მამულში გუშინ ხალხმრავლობა იყო. მუხრანში ჩასულ სტუმრებს დახვდათ მე-19 საუკუნის შესაფერისი მეფური გარემო, კლასიკური მუსიკა და განწყობის კიდევ უფრო ასამაღლებლად უძველესი ტრადიციებით დაყენებული მუხრანული ღვინო. თუმცა ეს მხოლოდ დასაწყისი იყო. Welcome you and our guests to the Château Mukhrani. Château Mukhranში ახალ რესტორანს ხსნით. სტუმრები გალა ვახშანზე მოუწვიეთ, როგორც იცით, აღდგენილი Château Mukhrani პირველი ქართული შატოა, რომლის საქმიანობაც მეღვინეობის იმ ტრადიციის გაგრძელება, რომელიც ბაგრატიონთა დინასტიის წარმომადგენელმა ჯერ კიდევ 1868 წელს დაიწყეს. სწორედ ამიტომ ქვია ჩვენს ახალ რესტორანს სამეფო მარანი 1878. რესტორნის სახელში მითითებული თარიღი ივანე მუხრანბატონის მიერ პირველი მუხრანული ბოთლის ღვინის ჩამოსვლას უკავშირდება. მოგბრძანდით, დავიწყოთ გახსნის ცერემონია. ოთხმოცამდე მიწვეული სტუმარი რესტორანში წითელი ხალიჩის გავლით ჩავიდა. ძველი აგურით ნაშენი მარანი დიდრონი ქვებითა და თაღებით ისტორიულ ძეგლს წარმოადგენს. სწორედ ამიტომ ინტერიერში ბოლომდეა შენარჩუნებული იმდროინდელი ეპოქის სამსახველი ტრადიციები. დარბაზი გათვლილია ასამდე სტუმრის მისაღებად. სერვირება კლასიკურია, რაც რესტორნის მდიდრულობას უსვამს ხაზს. სამეფო მარანი 1878-ში მისულ სტუმრებს სპეციალურად გადამზადებული პერსონალი ემსახურება. ეს ადგილი არ იქნება ჩვეულებრივი რესტორანი, ეს იქნება ადგილი, სადაც ქართველების სტუმრებს, ჩვენი ქვეყნის სტუმრებს შეიძლება დანახონ ნამდვილი გამოცდილება, რა არის ქართული, რა არის ნამდვილი ღვინო, რა არის ნამდვილი კერძი და რა არის ისტორიული, ესე თქვა, ტრადიცია, რომელიც, ესე თქვა, აი ჩემი აზრით, აქ ძალიან გასუფთავებული და კარგად წარმოდგენილი იქნება. გულოცავ ყველას თბილისელებს, თბილისის სტუმრებს კიდევ ერთ ძალიან საინტერესო და ძალიან სასიამოვნო, არამხოლოდ რესტორანს, როგორ ვთქვი, ძალიან სასიამოვნო დასვენებელ ადგილას. რესტორნის პირველი დეგუსტატორებისთვის მენიუ განსაკუთრებულად შეირჩა. ვახშამი ძირითადი კერძებისა და დესერტისგან შედგებოდა. ბარბარე ჯორჯაძის რეცეპტები დაიხმარეთ და ცივი კერძები წარმოადგენდა ქართულ კერძებს, ხოლო თავკერძები იყო ხბოს სტეიკი, ორაგულის სტეიკი და მწყერი ჩახოხბილი. გარდავაგისა ჰქონდა მსხალი მოთუშული ღვინოში, ღვინოც ჩვენი მარნის ღვინო იყო და დავამთავრეთ ყველის ასორტით. გარდა ამისა, სამეფო მარანი 1878-ში მისულ სტუმრებს მრავალფეროვანი მენიუ დახვდებათ. თითოეულ კერძს განმარტებასთან ერთად თან ახლავს შესაბამისი ღვინის მირთმევის რეკომენდაციაც. აღსანიშნავია, რომ ქართულ-ევროპული კერძები მუხრანში მოყვანილი ნატურალური პროდუქტების გამზადდება. ბაგრატიონთა ისტორიის ლაბირინთებში, სამეფო ეზოსა და ღვინის სარდაფებში სტუმრობა ნებისმიერ მსურველს შეეძლება. სამეფო მარანი 1878 არის ადგილი, სადაც ერთმანეთს ერწყმის წარსული და თანამედროვეობა, ტრადიციული და ევროპული კერძები. რესტორანი ყოველდღე მუშაობს და უკვე მზად არის სტუმრების მისაღებად.